თუმში თბილისსა და კურორტ გოდერძიზე ამჟამად მიმდინარე 4 პროექტის ღირებულება 210 მილიონი დოლარია. ალიანს ჯგუფის ბიზნეს მოდელი 5 მიმართულებას ეფუძნება. Უფრო კონკრეტულად საუბარს სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. თემურ ბიწაძე ალიანს ჯგუფის საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. ვისაუბროთ მიმდინარე პროექტებზე. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ისინია, რადგან წელი სრულდება და ალბათ უფრო მნიშვნელოვანია ის, რაც შემდეგი წლისთვის იქნება აქტუალური. ჩორის ისიც როგორ სრულდება თქვენი წელი. რა პროექტებს ახორციელებთ და როგორი არის თქვენი ბიზნეს მოდელი, რომელიც ხუთ მიმართულებას ეფუძნება? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, მოგესალმებით ყველას. მე მინდა დავიწყო მცირედი ისტორიით ჩვენი კომპანიის შესახებ, რომელიც 2005 წელს დაფუძნდა ბათუმში, კერძოდ აჭარაში. ჩვენი კომპანია 2005 წელს რევოლუციის შემდეგ, ეს იყო პირველი კომპანია, რომელმაც სახლი ააშენა ბათუმში. შემდგომ ჩვენი კომპანია ასევე პირველი გახდათ, რომელმაც აპარტამენტების კონცეფცია შემოიღო საქართველოს ბაზარზე და იგი ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს როგორც ქართულ, ასევე უცხოურ მომხმარებლებს შორის და ჩვენ ძალიან ბევრ ქვეყანაში გაგვაჩნია წარმომადგენლობა, სადაც ვყიდი ჩვენს პროდუქტს და უწევთ პოპულარიზაციას ჩვენს ქვეყანას. ასევე კურორტული, ან ტურისტული ტურიზმის ზრდასთან და განვითარებასთან ერთად ჩვენმა კომპანიამ მიიღო ძალიან სტრატეგიული გადაწყვეტილება. ჩვენ დავიწყეთ 2015 წელს თანამშრომლობა სოფლიო საერთაშორისო ბრენდებთან, როგორიც გახლავთ მერიოტი და ვინდამი, და ეს არის გარანტი მაღალი ხარისხისა და მაღალი მომსახურების, ვინაიდან ისინი სისტემატურად გზავნიან მათ ექსპერტებს და სპეციალისტებს, რათა მონიტორინგი გაწიონ როგორც მშენებლობის, ასევე უკვე შემდგომი პერიოდის მომსახურების დონის ასამაღლებლად. ბიზნეს მოდელს რაც შეეხება, ჩვენ კომპანიას გაჩნია 5 მიმართულების ბიზნეს მოდელი. პირველი, როგორც ვახსენე, საერთაშორისო ბრენდებთან თანამშრომლობა და ურთიერთობა გახლავთ. ეს არის ასევე რამადა სასტუმროების ბრენდი, რომელიც არ მიხსენებია, ეს ევროპაში ყველაზე სწრაფად მზარდი სასტუმროების სიაში შედის, პირველ ადგილზე გახლავთ. და ამას ჩვენ გოდერძიზე ვახორციელებთ. ეს არის ახალი კურორტი მაღალმთიან აჭარაში, სამთო სათხილამურო კურორტი გახლავთ. დიახ, იქნება სასტუმრო რამადა ski resort. ბათუმში ვახორციელებთ Courtyard Marriott-ის შენობას, რომელიც უკვე დასრულებულია, გარე ფასადის სამუშაოები მიმდინარეობს და უკვე ზაფხულში გარემონტებულ ბინებში შეძლებენ მფლობელების შესვლას და დასვენებას, რა თქმა უნდა. ჩვენი მიმდინარე ახალი პროექტი თბილისში გახლავთ უკვე Wyndham Garden-ის პროექტი, რომელიც ჯერჯერობით კატლავანის მშენებლობაზე გახლავართ და 2019 წელს ვაპირებ ჩაბარებას და ახალი წლის შემდეგ უკვე ჩავატარებთ მერიოტის 5-სტარიანი სასტუმროს პრეზენტაციას ბათუმში. ასევე ესაც შეიძლება საერთაშორისო ბრენდებს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ასევე გახლავთ ღირებულების ინდექსის ზრდა უძრავ ქონებაში, რომელსაც ჩვენთან შეიძენთ, რომელიც 15% გახლავთ და ეს დაფუძნებულია ჩვენი პირადი 3-წლიანი გამოცდილებაზე და ასევე ბაზრის ზრდა გახლავთ, როდესაც უკვე ექსპლუატაციაში მივიღებ შენობას, იქნება 15%, თორემ საწყის ეტაპზე კიდე უფრო მაღალი პროცენტი არის, თუ შენობის საწყის ეტაპზე შეიძენთ აპარტამენტს. მესამე და ასევე ძალიან მომხიბვლელი, ეს გახლავთ ინვესტიციის უკუგება, ინვესტიციის ამოღება, ასე ვთქვათ, 5 წლის ვადაში. ანუ 5 წლის განმავლობაში თქვენ შეძლებთ თქვენი ჩადებული ინვესტიციის უკან დაბრუნებას და რჩებათ უძრავი ქონება, რომლის ყოველწლიური ზრდა ღირებულებისა 15% იქნება. სწორედ ამიტომ არის მომხიბვლელი ჩვენი პროექტები. და მეოთხე ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო ექსკლუზიურად ახალი ჩვენი ბაზრისთვის, ეს გახლავთ RCI-სთან თანამშრომლობა, პარტნიორობა. RCI გახლავთ კომპანია, რომელიც მსოფლიოში თავის ინდუსტრიაში პირველ ადგილზე მდებარეობს. ასევე ეს კომპანია უზრუნველყოფს სასტუმროების აპარტამენტების გაცვლით სისტემას, ანუ ჩვენი მომხმარებლები, ჩვენი სასტუმროს მფლობელები შეძლებენ მათი აპარტამენტების გაცვლას სოფლიოს 108 ქვეყანაში 7000-ზე მეტ კურორტში და შეძლებენ დაისვენონ წელიწადის ნებისმიერ დროს სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. და ასე ძალიან მნიშვნელოვანია მინდა აღვნიშნო, ყოველმა პროექტმა მიიღო Gold Crown-ის ტიტული. ეს არის განსაკუთრებული ტიტული, რომელსაც RCI ანიჭებს
და ეს არის უმაღლესი დონის სასტუმროების ტიტული, ანუ ჩვენი დამსვენებლები, ჩვენი მოხმარებლები შეძლებენ სოფლის მასშტაბით უმაღლესი დონის სასტუმროებში დასვენებას მათი აპარტამენტების გაცვლის კვალობაზე. ანუ როგორც ხვდები, თქვენი კომპლექსების უმეტესობა დაფუძნებულია აპარტამენტების ყიდვის და შემდგომ გაქირავების მიზნით გამოყენების, ასე ვთქვათ, კონცეფციაზე, ანუ სასტუმროზე, სადაც იყიდება აპარტამენტები. თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს ერთ-ერთი პირველი იყავით, რომელმაც დანერგა მაგალითად ბათუმში. მაინტერესებს, რამდენად არის ტენდენცია, რომ ასეთი ტიპის აპარტამენტებზე მოთხოვნა იზრდება. მათ შორის მაინტერესებს ქართული ბაზარზე რამდენად, ანუ გულისხმობ ქართველი მომხმარებლისგან რამდენად მზარდია და ანუ პროპორცია როგორია უცხოელებს და ქართველებს შორის, ანუ ვინ უფრო მეტად ყიდულობს მსგავს აპარტამენტებს. კარგი შეკითხვაა, ძალიან მოგახსენებთ. ჩვენ ქვეყანაში ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს, როგორც აღნიშნე, აპარტამენტების ყიდვა, გაყიდვა, გაქირავება, ასევე რომელსაც ოპერირებას ჩვენ უწევთ, ჩვენ დავიქირავეთ საერთაშორისო მენეჯმენტ კომპანია, რომელიც უმაღლესი ხარისხის დონის მომსახურება შესთავაზებს უკვე ჩვენს მფლობელებს. სწორედ ჩვენ ის ნიშა, ის სეგმენტი დავიჭირეთ, რომელიც აუთვისებელი იყო ჩვენს ბაზარზე მაღალი დონის სერვისის მქონე აპარტამენტების გაყიდვა, რომელიც საქართველოს ბაზარზე ჯერჯერობით უცნობი არის. სწორედ ამაშიც პიონერები ვიყავით, მაგიტომ დავიწყეთ სწორედ თანამშრომლობა იმ სოფლიოს უმაღლეს დონის ბრენდებთან, რომ გაგვეყიდა იმ მაღალი სეგმენტის აპარტამენტები და უძრავი ქონება. რა შეიძლება ხვედრითი წილი სიტუაციაზე ქართველებისა და უცხოელების არის დაახლოებით თანაბარი, გახლავთ. ძირითადად კი ეს არის უცხოელებიდან რუსულენოვანი ქვეყნები, მათ შორის ასევე არაბეთის ქვეყნები, ესეთის სივრცე და ქართველები მაინც ყველაზე მეტი მოხმარებელი ყავს, რაც ძალიან სასიხარულოა ჩვენი ეკონომიკისთვის. გასაგები, თქვენ ასევე ჩამოთვალეთ ბრენდები, რომლებიც საკმაოდ ესეთი მსხვილი საერთაშორისო ცნობილი ბრენდებია, მათ შორის მერიოტი, მათ შორის ვინდემი. როგორც ხვდები, ამ ბრენდებს ალბათ აქვთ კონკრეტული მოთხოვნები, რის საფუძველზეც შემოდიან თანამშრომლობაში ქართულ კომპანიასთან. ან რა პირობების დაკმაყოფილება გიწევთ იმისთვის, რომ მათ მოგცენ თავიანთი სახელი და თქვათ თავიანთი ხარისხი, რაც მათ აქვთ უკვე დამკვიდრებული? პირველ რიგში, რაც ყურადღება მისაქცევი გახლავთ, რამდენიმე წლის განმავლობაში ისინი სწავლობდნენ ყოველ ჩვენს ნაბიჯს, თუ რაც ქონდა 2015 წლამდე გადადგმული, რა შენობები ქონდა აშენებული, როგორი სტანდარტებითა და ხარისხით ვაშენებდით, რამდენად ვასრულებდით ჩვენი დაპირებულ პირობებს. და როდესაც ეს ყველაფერი შეისწავლეს, როდესაც გააცნობიერეს, რომ ჩვენ მიერ ჩადებული ინვესტიცია ეს იყო ყოველთვის პირადი კაპიტალი, მაშინ მოგცეს უფრო გაიხსნენ, უფრო თავისუფლად დაიწყეს ჩვენთან თანამშრომლობა და აღარ ჰქონდათ ის რისკები, რაც შეიძლება დაუსრულებელ მშენებლობასთან ასოცირდებოდეს. სწორედ ამიტომ მათ მოგცეს განკვეული სტანდარტები, რომლის მიხედვითაც უნდა აგვეშენებინა როგორც მშენებლობის პროცესი, ასე მშენებლობის შემდგომ ექსპლუატაციაში მიღების შემდგომ უკვე მომსახურების სფეროშიც მათ აქვთ გარკვეული სტანდარტები და სწორედ ამიტომ სისტემატურად აგზავნიან ისინი მონიტორინგზე მათ სპეციალისტებს და მაღალი დონის ექსპერტებს, რათა მშენებლობის პროცესშივე რაიმე ხარვეზი თუ არის აღმოიფხვრას და ეს იძლევა იმის გარანტიას, რომ ჩვენი ყველა მოხმარებელი იქნება აუცილებლად დაკმაყოფილებული. ძალიან მოკლედ მინდა კითხოთ ბოლო კითხვა, იმიტომ რომ დრო ცოტა ნაკლები გჭირდება გოდერძის პროექტზე, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ახალი კურორტია, ანუ რატომ დაინტერესდით აქ სასტუმრო საშენებით და რა მოთხოვნას წელით უკვე ზამთრის სეზონი პირველი უკვე იწყება და ალბათ შემდეგი სეზონისთვის იგეგმება თქვენი სასტუმრო. გახსნას, რა თქმა უნდა, შემდეგი სეზონისთვის გეგმავთ. ეს გახლავთ ძალიან საინტერესო კურორტი იმ თვალსაზრისით, რომ დაახლოებით წელიწადში 7 თვე არის თოვლის საფარი და საქართველოსთვის ეს ძალიან უცხო გახლავთ. აქედან გამომდინარე ჩვენი ინტერესის სფეროში მაგიტომ მოიქცა ეს კურორტი და დავიწყეთ უკვე იქაც ბრენდული სასტუმროს მშენებლობა და საკმაოდ მაღალ მოთხოვნას ველით ამ პროექტისგან. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო უბრისთვის. თემურ ბიწაძე, ალიანს ჯგუფის საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი, გახლავთ ჩვენი სტუმარი. $29 მილიონი ინვესტიცია უძრავი ქონების ბიზნესში სამშენებლო დეველოპერულმა კომპანია DS ჯგუფმა 2002 წლიდან დღემდე არაერთი პროექტი განახორციელა.